მე ვაცნობ ყველას როგორც მეგობარს. ჩემი მეგობარი ლოლა. თავიდან სანამ დამოუკიდებლად დავიწყებდი სიარულს და უკვე მერე პირველ ნაბიჯი რომ გადავდგი, ასე ვთქვათ, მარტო გარემოში, იყო საკმაოდ საშიში. მერე და მერე ამ შიშთან ერთად რო დავიწყე გადაადგილება და დამოუკიდებლად გარემოში სიარული, ეს შიში მოიხსნა. გარკვეული კატეგორიის მშობლებს არ უნდათ რომ მათმა შვილმა ან შვილებმა იურთიერთონ შიშიმულ პირებთან. მე მგონია რომ ერთმანეთს ვცვლით ადამიანები. ძალიან დიდი ხანი იყო რომ რაღაცებს სხვანაირად ვფიქრობდი და მე მივხვდი რომ არასწორად ვგეშინი, არასწორად გაურბივართ, არასწორად ვფიქრობთ ხოლმე. პირველად ტრენინგზე გავიცანი, სადაც ვთქვი, რომ ვიყავი ბათუმიდან წამოსული და თბილისში დამოუკიდებლად ცხოვრებას ვსწავლობდი. უსინათლოთა სკოლა ერთადერთია საქართველოში, თბილისში. პასიონში გაცილებით უფრო ვერთობოდი. დავალობანასაც კი თამაშობდით მესონთლოები. საკუთარ გარემოში ვიგრძენი თავი. ნუ ჩემიანებში ასე რო ვთქვათ რა. აი ბათუმში ზუსტად ის მომენტი მქონდა, რომ იყო სიუცხოე ჩემსა და სხვა უბნელებს შორის. 2023-ში რო წამოვედი, უკვე coming out-ი გავაკეთე და მაგან რა თქმა უნდა ძალიან დიდი ბარიერი შექმნა. აი ყველა ადამიანის უკან მისი მრავალფეროვნება არის, რომ არ ამბობენ იმას არ ნიშნავს, რომ ამას არ გრძნობენ. ყველა როგორც ჩვენ ვგრძნობ და როგორც ჩვენ გვაქვს ეს რაღაცა ბრძოლები და განცდები, ზუსტად ასე აქვს ყველას და ჩვენ შვილებს მინდა რომ მეტად მოусმინოთ ხოლმე. დედაჩემმა შემოყვარა მუსიკა, ასე ვთქვათ რა. მახსოვს დედაჩემი ამბობდა, რომ მუცლად ყოფნისას უსმენდა კლასიკას. დაკვრა უკვე სკოლის პერიოდში დავიწყე, მაგრამ იქამდე ვუსმენდი. წელიწად ნახევარია ფაქტობრივად საერთოდ არ დამიკრავს. ხატვაც აი უფრო სკოლის ბოლო პერიოდში დავიწყე რა. ჩრდილებს თითქოს რაღაცნაირად წინასწარ სანამ ფანქარს დავუსვამდი, რაღაცნაირად გონებაში წარმომედგინა. მე მინდა რომ განსხვავებულობა იყოს საზოგადოებაში ძალიან ჩვეულებრივი ამბავი. თავის რწმენა აქვს და სიმშვიდეს მგვრის ძალიან. მომწონს..